Kobulatis მეოთხე უბანზე დააფიქსირა საკუთარი არჩევანი აჭარის მთავრობის თავმჯდომარემ. Ის უბანზე ამჯერად მარტო ოჯახის გარეშე მევიდა. Პატარაძის თქმით, არჩევანი აჭარის ეკონომიკური განვითარება და ხალხის კეთილდღეობაა. Მე მხარი დაუჭირე ჩვენი ქვეყნის მომავალს, ჩვენი ქვეყნის სწრაფ განვითარებას, მე ხმამივეცი ჩვენი შვილების მომავალს, რაც შეეხება კონკრეტულ კანდიდატებს, რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ კანდიდატებს, რომელსაც მე მივეცი ხმა, ყველაფერს გააკეთებენ ჩვენი ქვეყნის საკეთილდღეოდ, ჩვენი მოსახლეობის საკეთილდღეოდ და ღირსეულად წარმოადგენენ ჩვენი ქვეყნის ინტერესებს, როგორც პარლამენტში, ასევე აჭარის უმაღლეს საბჭოში.